ჩემი ვეღარ დაგირეკე გოგო, ისინი არიან ჩამოსულები ჩემი შვეიცარიელი პარტნიორები და აი ხო, აი всё. გადაყლაპული ვარ იქ ქვეყნიერებიდან იმენა. რა ხდება მითხარი, რა უნდა მაკდონალდს? ხა. ვაფშე შუაში ხარ ხო? არა, კაცო, მოიცა შენ მე გეუბნები რომ უნდა დამახვედრო კედელი თქო და მე იმაზე გავაკრავ მე თვითონ თქო და დარშე შენი რა როგორი? ვაფშე მითხარი შენ რა კედელი გიქნება და მე იმაზე მოვარგებ, მე ვაფშე პრობლემა არა მაქვს. და რა ქენით ან სად რაზე შეთანხმდით? და არც არის ჩვენი ბიზნესი, ე კაცო, რა სისულელეა? რა სისულელეა? მე გამწვანების კომპანია ვარ თქო და არა სამშენებლო კედლის. რა სისულელეა, კაი კაცო, ა. და რას ეუბნებიან, კედელს ვერ ავაშენებთო? ანუ ეგ კაცთან რა არა გოგო, რა სისუ გამწვანების კომპანიამ ნახაზი როგორ უნდა მოგაწოდოს თქო, ა და აი რა შეშია. ხო. თუ გინდა ეგ ალექსა გადმოტენე ჩემსკენ, ნინო ეკონტაქტება და ნინო იმას გიზამს, ნინო არკვევს გაგიზამს ხვების თემას და მე დამიხარია. კაი, მიდი, აღარ მოგეცდენ და იმას ვქნათ, რა ქვია, ხაზზე ვარ რა და მითხარი, მოკლედ რა როგორ და გუგა ხო, კაია, გუგა მითხრა შეიძლებაო მინდაო ეს გავარკვევო ჩემ საქმეებსო იმაზე, რა ქვია, პორტუგალიაზე. ხო და წესითო კიო და კესითო უნდა მოვაბათო მოვაბაო მეო თავიო, აი ისაო რა ქვიაო, არ უნდა იყოს პრობლემაო და რა მითხარი, 14-ში არის ერთი კვირა, ხო? ღამე.